Карнеулис муниципалитетис мэрием 5 ახალი ავტობუსი შეიძინა. Აღსანიშნავია, რომ ახალი ავტობუსები სრულიად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის. Карнеулис муниципалитетис თვითმართველობამ დამატებით 5 ახალი ავტობუსი შეიძინა. Ამიერიდან მგზავრებს მუნიციპალიტეტის მასშტაბით ახალი ავტობუსები მოემსახურება. Ახლა ძალიან კარგი არის კაცი, მუშაობს თავისუფლებთან. Комфортულია და კი. Კარგი, ძალიან კარგი. Მადლობელი ვარ ყველას. Კარგია, ძალიან კომფორტულია. Მომეწონა რომ მოვიდა. Ენიერი, ლამაზი, სუფთა, ძღოლიც უაღლესი, წესიერი. Марнеулис муниципалური ავტოპარკი 5 ერთეული ახალი ისუზუს მარკის ევროპული სტანდარტების დიზელზე მომუშავე ავტობუსით განახლდა. Ავტობუსები ადაპტირებულია სპეციალური საჭიროების მქონე პირთათვის. Განახლებული ავტოპარკი ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების ხელმძღვანელმა პირებმა ადგილზე დაათვალიერეს. Მოგახსენებთ, რომ აქტიურად მიმდინარეობს მარნეულის მუნიციპალური ტრანსპორტის განახლების პროცესი. Ეს პროცესი 2 წლის წინ დაიწყო და დღეს კიდე 5 ახალი თანამედროვე ავტობუსი დაემატა მარნეულის მუნიციპალურ ავტოპარკს და ეს პროცესი აქტიურად გაგრძელდება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მარნეულში ყველა სოფლის მიმართულებით ახალი თანამედროვე ტრანსპორტი იმუშაოს, რომ მაქსიმალური კომფორტი შექმნათ ჩვენი მოსახლეობისთვის. ქვემო ქართლის რეგიონში აქტიურად მიმდინარეობს მუნიციპალური ტრანსპორტის განახლება, ახლით ძველის ჩანაცვლება. Ჩვენ არნეულის მუნიციპალიტეტში შევიძინეთ 5 ერთეული ავტობუსი, რომელიც არის ევროსტანდარტების შესაბამისი. Ნიშნული პროგრამა გაგრძელდება აუცილებლად და ჩვენ გეგმავთ მომავალი წლის ბოლომდე ყველა ის სოფელი დაკმაყოფილდეს, რათა მოსახლეობამ შეძლოს შეუფერხებლად მუნიციპალური ტრანსპორტით სარგებლობა. მოგახსენებთ, რომ მუნიციპალიტეტის ავტოპარკის განახლება არის ჩვენი პრიორიტეტი. Сорет, амитом, წელს ადგილობრივი ბიუჯეტიდან 5 ახალი ავტობუსი და 1 ნაკვის მანქანა შევიწინეთ, რომლის ღირებულება შეადგენს 2 მილიონ ლარამდე. Ასევე მოგახსენებთ, რომ მომავალშიც იგეგმება ახალი ავტობუსების, ახალი მანქანების შეწენა. 5 ახალი ავტობუსიდან 3 ქალაქ მარნეულში, 1 მარნეული წერეთლის, ერთი კი მარნეული ალგეთის მიმართულებით მოემსახურება მგზავრებს. Აღნიშნული ავტობუსები მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიამ ადგილობრივი ბიუჯეტიდან შეიძინა, რომლის ღირებულებამ 1 მილიონ 498 ათას 500 ლარი შეადგინა.